კი დიდმოწამის ეკატერინეს ხატი შემოემატა ჩვენს სამრევლოს გულითად გადლიერებას გამოქვაბა ჩვენი მრევლის ეკატერინეს, მოკლედ ეკატერინეს მიმართ და მისი ოჯახის მიმართ, მათი შემოწირულობა არის ხატი. წინაზე გამოვიწყდა, მე თქვა უბრალოდ ისე მოვაბრძანეთ ეს ხატი, რომელიც არის სპირიდონ ტრიმიფუნტელისა. წინა კვირას ეს ხატი შემოწირეს გორის ბავშვთა გუნდი არის ესეთი საფეხბურთო გუნდი, მათ მშობლებთან ერთად მე ვიყავი ხოლმე სპორტით დაკავებული და ეხლა მათი შვილები ისე იგი წამოიზარდნენ და თამაშობენ და აი იმ ბავშვებმა ერთმა გუნდმა მოკლედ წმინდა სპირიდონის ხატი თავის მშობლებთან ერთად შემოწირეს და კიდევ ერთხელ შევაგონებთ ჩვენ თავს, ხატის მობრძანა არაფერი ეკლესიის წიაღში შემთხვევით არ ხდება. მოვაბრძანეთ სამრევლო წმინდა ეკატერინეს ხატი, მაშინ მზად ვიყვეთ მოწამეობრივი მსახურებისთვის. ანუ მოვაბრძანე ხატი ვინმესი, ეს ნიშნავს, რომ შემოვიდა ჩვენ სამრევლოში მაგალითი. მაგალითი იმისა, რომ არა უბრალოდ ხატი მოვიდა, არამედ წმინდა ეკატერინე მობრძანდა და ყველას მოგვიწოდა. წმინდა სპირიდონი მობრძანდა, წმინდა ეკატერინე მობრძანდა და მოგვიწოდა ყველას, რომ მივბაძოთ მათ მხურვალე და მოკლედ ცოცხალ სარწმუნოებაში მის წინაშე და თუ საჭირო გახდა, სისხლიც და სიცოცხლეც კი გავწილოთ მოკლედ ჩვენი რწმენისათვის და ჩვენი მოკლედ ეკლესიისათვის. ღმერთმა დაალოცოს, გაახაროს და მრავალი კიდე კეთილი საქმე გააკეთებინოს ყველა იმ ადამიანს, ვინც სამრევლოსთვის ზრუნავს. იცოცხლეთ და კარგად.